ხარიტონ ახლედიანის სახელობის არქეოლოგიურ და ხელოვნების მუზეუმებში ლატვიელი მხატვრების ნახატების ჩვენება მოეწყო. გამოფენა სახელწოდებით ლატვიური გაზაფხული ბათუმში მუზეუმის კვირეულის ფარგლებში გაიმართა. მასში 8 მხატვარი მონაწილეობს. მსურველებს ნამუშევრების დათვალიერება 5 დღის განმავლობაში შეეძლებათ. Галереяში გაიხსნა ლატვიელი მხატვრების საპრეზენტაციო გამოფენა, რომელსაც ქვია ლატვიური გაზაფხული ბათუმში. წარმოდგენილია 8 მხატვარი უმეტესად იურმალიდან, ლატვიის ქალაქ იურმალიდან. ეს გამოფენა გაგრძელდება 5 დღე. და გელით, მომწანდით დათვალიერეთ.